მე ვიცი ხომ არა, ხო 4 წელს როგორ გინდა აქვს. ვაფშე მაგ კონტაქტი ყია ერთი დღე ქართველი ტიპი ორი ვიღაცა. ცოტა დაშოდებოდა ბავშვს ტოვებს და ეგეთი მამა რო ნახულობს ყია ერთხელ ეგრე გამომდის მე ჩემიც. ჩემ ფეხებად მე ვაფშე ატყობა და გვერდი. Ну, а вимчнеу да, но метқоба არ ნიშნავს, რომ კიდია და რაღაცა. ძალიან ბედნიერი ვარ. ნუ სამჯერ მთხოვე, როცა მჭირდება და უცადე ვიყავ, არც ხოლმე არ გამიშვებს და ხა არის არ მეხვეწები არაფერი. კიდე რაღაცა. რა უნდა გამიშვა? ეტა ეხა მეცი გამახვიცო. დღეს არ აღარ ვაფშე. ვიცი, ბაგირას თვის მოვა. იო, უკვე ტელეფონი. ალო, ის ნახავს. ხაჩავს. ხალო. ეგო ხაჩავს არ გტკივა მე დი თავი. მასკრებოდა ისეთ კი. ჩაიცო რომ არ ახარ. ეგიცი სადაც გარო. მე ვიცი ხომ არა, ხო 4 წელს როგორ გინდა აქვს. ტელეფონს მას ველაპარაკებოდი სამი თუ იყო ის ამოგზაურდა ხა ვაფშე მაგ კონტაქტი ყია ერთი დღე ქართველი ტიპი ორი ვიღაცა ცოტა დაშოდებოდა ბავშვს ტოვებს და ეგეთი მამა რო ნახულობს ყია ერთხელ ეგრე გამომდის მე ხანდა არა გაზე ჩემს ნერვიულობს ამ ცუდ კომენტარებზე, ბებია ჩემიც. ჩემ ფეხებად მე ვაფშე ატყობა და გვერდი. ბოლოსთან განიცდი, რომ პირველ დაბადების დღე ვიცა ბოშთანისად არ ხარ, თორე ცუდი მომაცარი ხარ და ისიც რომ იდეალური მომა მარტობდების ხო ხარ ხემატება ყველაფერი. ნიქტაბოთების დღე იქ რაღაცა იქ. კარშო, აღარ მომშილია. ან დაიდებულა იმაზე, რასაც არ ეშველება, ან რასაც ეშველება ხო და ამ შემთხვევაში ეშველება მალე. ამა. კაგიშულან ხარ. რანა ირა წავალ ხვალ ახავ იმის დღეა. გაგიშვებენ ადრე სიცხო იყო თიცკასული და უცადრების დღეს მანამდე იყო. ნუ სამჯერ მთხოვე როცა მჭირდებოდა უცადე ვიყავ არც ხოლმე არ გამიშვებს და ხა არის არ მეხვეწები არაფერი. თუია რა წანაი. რო არ ვიმჩნევ და არ მეტყობა არ ნიშნავს რომ კიდია და რაღაცა. ძალიან ბედნიერი ვარ. ამდენ სტრესი და ამდენ უსამართლო რაღაცა ბანძიცილის წამება და რაღაცა აგრესია არ მქონია ჯამში ალბათ 10 წლის მანძილზე. და რის გამო პროსტა.